დღეს არის საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ერთ-ერთი გამორჩეული ღვთისმსახურის დეკანოზ ელიზბარ ოდიშვილის დაბადების დღე, იუბილე, მას 70 წელი შეუსრულდა და ჩვენ გვინდა რომ ძალიან დიდი პატივისცემით მივულოცოთ მამა ელიზბარს ეს ღირსშესანიშნავი თარიღი. მამა ელიზბარი იცის ჩვენმა საზოგადოებამ რომ არის ერთ-ერთი გამორჩეული ღვთისმსახური საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიისა, რომელიც უკვე 45 წელია სასულიერო პირია, ანუ ერთ-ერთი უპირატესი არის ხელდასხმით ქიროტონიით საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიაში, არის არაერთი ეკლესიის აღმშენებელი, არაერთი ტაძრის რესტავრაციაში აქვს მონაწილეობა მიღებული, მის მიერ არის აღზრდილი არაერთი სასულიერო პირი და მათ შორის ორი მღვდელმთავარი, ყავს უამრავი მრევლი და მე მგონი რომ ყველა იცნობს მამა ელიზბარს, იმიტომ რომ კურთხევის დღიდან ჯერ კიდევ დიაკონობიდან ქაშუეთის წმინდა გიორგის სახელობის ტაძარში მსახურობს დღემდე და მომსწრე არის ყველა მოვლენისა, რაც აი ამ ხნის განმავლობაში, ამ 45 წლის განმავლობაში თბილისში, საქართველოში მოხდა, მათ შორის 9 აპრილს, 1999 წლის 9 აპრილს ის ბოლომდე იყო უწმინდესთან ერთად, ჩართული იყო ეროვნულ მოძრაობაში, მოლაპარაკებების თვალსაზრისით ეროვნული მოძრაობის ლიდერებთან, ჩვენი პატრიარქის ლოცვა-კურთხევით და პატრიარქის გვერდით მსახურობდა კურთხევის დღიდან. ჩვენ გვინდა რომ ძალიან დიდი პატივისცემით, სიყვარულით მივულოცოთ მამა ელიზბარს იუბილე, ვუსურვოთ მას ჯანმრთელობა, დღეგრძელობა და ვუსურვოთ რომ ღმერთმა გააძლიეროს მან იგი ამ ღვაწლში, რაც აქვს. პირადად ჩვენი და ტელევიზიის სახელით დიდი სიყვარულით ვულოცავთ მამა ელიზბარს იუბილეს.